ჰქონდა სულ ემისიები და მოხდი ყოველდღიურ. ყოველკვირე უნდა ეტაპის რეიტინგებს. მოიგე 2BM. ჩვენ მოთამაშეები ამ რეკლამას რო უყურებთ, ჩვენ უყურებთ ჩვენს დაკარგულ ცხოვრებას, ჩვენს დაღურილ ცრემლებს, ჩვენი დედის დაღურილ ცრემლებს უყურებთ. ჩვენ უყურებთ ყოველ იმ დღეს, როცა ჩვენ ვთქვათ კაზინოდან რომ მოვდიოდით, რომელიმე ხიდიდან გადახტომა გვინდოდა. ჩვენ ამაში თელს ჩვენ ცხოვრებას უყურებთ და ეს როგორ ეს ვინც მოთამაშია მიხვდება. ეს არის ის რომ უყურებდე იარაზე რომ მარილს გაყრიდნენ. და ეს დღეს თვალდახუჭული უნდა დადიოდი, მოთამაშეები თვალდახუჭულები დავდივართ რომ ამას ყველაფერს ვერიდები. ჩვენ ზუსტად ვიცით, გიორგი, ჩვენ ზუსტად ვიცით, როდის რამ გვიბიძგა, რომელმა SMS-მა რამდენი თახა წაგვაგებინა გამემოსულმა, რომელმა მანქანაში ნაპოვნმა სანთებელამ კაზინოს წარწერით, რომელმა გათამაშების ხრიკებმა. ჩვენ ეს ყველაფერი ვიცით. გემბლინგი აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება ჩვენი დროის ერთ-ერთი მძიმე სოციალური პრობლემაა. ვითარებას კიდევ უფრო ამძაფრებს აზარტული თამაშების რეკლამირება. აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ დაავადებადაა აღიარებული. შესაბამისად, ფრაზა „თუ არ გინდა უთამაშებ“ არასახავს პრობლემის რეალურ არსს. მათთვის, ვინც ცდილობს თამაშისთვის თავის დანებებას, მცირე დეტალებსაც კი ხშირად გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. თამაშების რეკლამირება განსაკუთრებულ გავლენას კი არასრულწლოვნებზე ახდენს. თქვენ გეხსოვებათ, საქართველოში ზოგადად არათუ რეკლამაზე, საერთოდ აზარტული თამაშების ადგილზე, ადგილების გადატანაზეც კი იყო საუბარი, თუ გახსოვთ ეს. სკოლის გვერდზეა რეკლამა, სკოლის გვერდზეა სათამაშო, ასე ვთქვათ, დაწესებულება, ეს სხვადასხვა ბეთები და ასე შემდეგ. ხო, ეს ბუნებრივია, რომ მისაწვდომობა, რაც უფრო ნაკლები ხელმისაწვდომობაა, ეს არის ცხადია, ფიზიკური პირველადი აი ესეთი ესე ვიტყოდი, უხეში თავდაცვა, უხეში დაცვა. ბევრად უფრო სასარგებლო და კარგი პრევენცია, ამაზე საუბარი, საგანმანათლებლო საუბრები და ჩამნაცვლებელი აქტივობები. რა აქტივობა აქვს ჩვენ მოზარდს? დავფიქრდეთ, აბა. რა საშუალება აქვს? ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ რაღაცით უნდა ჩაანაცვლო, იმიტომ რომ გარდატეხის ასაკის ადამიანი აქტიური ადამიანია, ეხა ვერ დაჯდება ესე, ხო? მას ჭირდება, რომ ადრენალინი აიწიოს, სარისკო შეგრძნეს, სარისკო ქცევები განახორციელოს, რომელიც პლუსიც არის. შესაბამისად, სპორტული აქტივობები და ესეთი ჯანსაღი აქტივობები იქნება, ეს ლაშქრობა, სპორტი და ესეთი რაღაცები არის ძალიან სასარგებლო. ერთი შეხედვით, აზარტული თამაშების ინდუსტრია გართობას ემსახურება, თუმცა ხშირად მისი სამიზნე ღარიბი სოციალურად და ეკონომიკურად რთულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანები არიან. ასეთი კი საქართველოში ბევრია. შესაბამისად, გართობის ნაცვლად ისინი დამღუპველ შედეგს იღებენ. გასათვალისწინებელია, რომ საქართველოში, როგორც წესი, ღარიბ ქვეყნებში ზოგადად თამაშობენ უმეტად მოგებისთვის, მას შეიძლება შედარებით დიდარ ქვეყნებში თამაშის თავი მოტივი არის ხოლმე რაღაცა გართობა უფრო ვიდრე მოგება. ჩვენთან შესაბამისად გასათვალისწინებელია ეს კონტექსტი, ეს სიღარიბე, უმუშევრობა, უპერსპექტივობა და ასე შემდეგ, რაც ძალიან მიმზიდველს ხდის აზარტულ თამაშებს და ამაზე ხეირობს აზარტული ინდუსტრია, ხო? ანუ თავისი რეკლამებიდან თელის დიდი სარეკლამო კამპანიებით, რომელსაც უკვე ყველა ფეხის ნაბიჯზე ხედავთ, საჯარო ტრანსპორტზე, ტელეფონში, ხო, ფაქტობრივად ტელეფონში გვაქვს უკვე კაზინოები და კაზინოში გასვლა არ გჭირდება, სახლიდან შეგვიძლია ჩავერთოთ ამ თამაშებში და ეს რეკლამები, როგორც თქვით, ანუ ყოველ ფეხის ნაბიჯზე და ტელევიზორში და ინტერნეტში ყველა გვერდზე გვხვდება და უმიზნებს ზუსტად ერთის მხრივ დაავადებულებს ამ პრობლემით, მეორეს მხრივ სწორედ იმ ადამიანებს, რომლებსაც რაღაც უიმედობის განცდა აქვთ და სიღარიბეში და სიდუხჭირეში ცხოვრობენ და რაღაცა პირდება რაღაც ამ ერთი რულეტის დატრიალებით რაღაცა ცხოვრების შეცვლას. 2013 წელს ქართული ოცნების მაშინდელმა ერთ-ერთმა ლიდერმა, კობა დავითაშვილმა, პარლამენტს აზარტული თამაშების რეკლამირების აკრძალვის ინიციატივით მიმართა. პარლამენტმა მას მხარი არ დაუჭირა. მოგვიანებით მეორე სახის კანონპროექტი ფაქტობრივად ჩავარდა ლევან გოგიჩაიშვილის ავტორობითაც. ორივე შემთხვევაში ავტორები პრობლემის არს პოლიტიკური ნების არქონაში ხედავენ. იდეა სათამაშო ბიზნესის, არათუ რეკლამის, არამედ როგორც ბიზნესის აკრძალვის თაობაზე მოდის პირადად ბატონ ბიძინა ივანიშვილისგან, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც
2012 წელს წინა საარჩევნო პროგრამად გებოდა. კანონპროექტი შეეხებოდა სათამაშო ბიზნესის საჯარო რეკლამის აკრძალვას. შევიტანეთ კანონპროექტი, ერთხად დაგვიჭირა ყველამ რა პირველი მოსმენით მივიღეთ და მერე მოხდა ესეთი ამბავი, რომ ამ იდეის ინიციატორმა და ავტორმა ბიზინა ივანიშვილმა ბრიფინგის მახსოვს ზესტაფონში იყო ესა, ზესტაფონის პეროშენანდებ ქარხანეს შეეხებოდა, სრულად მოულოდნელად თქვა, რომ ვინ გითხავს კობა დავითაშვილს კანონპროექტი რომ შეიტანა და მე რომ მოველოდი რომ საერთოდ ასაკრძალია და იმან მარტო რეკლამაო, თქვა რომ საერთოდ ეს ბიზნესო გამითარება და ხადაჭერა სჭირდებაო. თუ მამუკა ბახტაძეს უნდა, თუ ყველა პრემიერ-მინისტრს უნდა, რატო იბლოკება მაშინ ეს კანონპროექტი? ანუ ვინ ბლოკავს იმაზე ძლიერი, ვინც არის ვიდრე არის ქვეყანაში თქვა პრემიერ-მინისტრი? ვინ არის დღეს ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი ძლიერი? ოფიციალურ პრემიერ-მინისტრი ძლიერი ვინ არის ამ ქვეყანაში? კარგი, დავიგოთ, არ მოეწონათ გოგი ჩაიშვილი, თქვათ, არ უნდათ რომ პოლიტიკური მათი გადმოსახედიდან დივიდენდები მივიღო. გავიგე, კი ბატონო, თანახმავარ, გაუქრე. ოღონდ შენ გაბედე, კი ბატონო, შენ გამოიტანე, მაგრამ რამდენი ხანი დაჭირდათ ამის გამოტანა, იცით? შაშან თებერვალში განცხადდა ამის შესახებ. რა კანონპროექტი ამისთანა? ორი სიტყვა დასაწერე. რამოდენიმე სიტყვა დასაწერე. იგრძელება აზარტული და მომგებიან თამაშის რეკლამა. არანაირი სხვა კანონპროექტის საჭიროება არ მოი. აი ეს წინადადება არის ჩასაწერი რეკლამის შესახებ კანონში. ამას შეიძლება თქვენი ამ წინადადებას შეიძლება 9 თვე? ქართული ოცნების 7 წლიანი მართველობის პერიოდში სახელისუფლებო გუნდის წევრებისგან არაერთხელ წამოსულა სფეროს რეგულირების ინიციატივები. მაგალითად, საქართველოს ბოლო ორ პრემიერ-მინისტრს, მამუკა ბახტაძესა და გიორგი კვირიკაშვილს ჰქონდათ გეგმა, თუ როგორ გადაიჭრათ ეს პრობლემა, თუმცა არც ეს გეგმები განხორციელდა. ამჟამინდელი ვითარება კი ასეთია. ეს არის საკითხი, რომელიც აუცილებლად საჭიროებს სწორ დარეგულირებას ორი ღირებულების გათვალისწინებით. ერთი სწორად პირველი ღირებულება ეს არის ჩვენი ახალგაზრდები და მეორე ღირებულება ეს არის ბიზნესი. ამისთვის კეთდება შესაბამისი საკითხის დამუშავება. როცა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ის საკანონმდებლო ცვლილებების სახეს მიიღებს. ვეთანხმები ნებისმიერ თუ წინასწარ ვამბობ, თუმცა გააკრიტიკებს აიწყოს რომ იკარკვეული დეტალები არის დასაზუსტებელი, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვაუჭდეს ხოლმე სარეკლამო ბიზნესი ზოგადად და ამ ორ ინტერესს შორის ყოველთვის რთული ხდება ოქროშუალედის დაცვა, ბალანსის დაცვა. უკვე დაინიცირებულ კანონპროექტზე ელაპარაკებით და აბსოლუტურად ზედმეტი იქნება და არასწორი შეფასება თუ ვიტყვით რომ ხოლმე საუბარია, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ დაინიცირებულ მე7 წელი არის ერთი წამი არის ყოველ ფერ მე არ ვიცი წინა წელს პარლამენტში შეიძლება შეცდომა დაუშვა და ვერ გეტყვი ზუსტად რომ იყო დაინიცირებული რაღაც, მაგრამ ამ პარლამენტში მე9 წელს პარლამენტში იყო ერთი ის კანონპროექტი რომელიც მეორე მხრივ ბალანსთან დაკავშირებით აბსოლუტურად შეუსაბამო იყო და რაც მე თქვენ ახლა გესაუბრეთ იმ სტანდარტში ვერანაირჩდებოდა და ამის შემდეგ ჩვენ ამ საკითხის დარეგულირებისთვის უმრავლესობის წევრებმა უფრო სწორად ჩვენმა მეგობრებმა და კოლეგებმა დაარეგისტრეს კანონპროექტი რომელზეც მიდის მუშაობა. ეს არის და ეს. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ამ ინდუსტრიისთვის გარკვეული ჩარჩოების დაწესება ვერ გახდა საქართველოს პოლიტიკურ პარტიათა შორის დისკუსიის საგანი, თუ არ ჩავთვლით ცალკეულ გამონაკლისებს პარლამენტში და მის მიღმა. მაგალითად, ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგა ბოკერია თვლის, რომ მიუხედავად ამ სფეროს პრობლემურობისა, მათ შორის რეკლამის საკითხშიც კი რეგულირება და სახელმწიფოს ჩარევა გამოსავალი არ არის და შესაბამისად ის მხარს უჭერს სტატუსკოს შენარჩუნებას. ამოსავალი წერტილია, რომ თავისუფალ საზოგადოებაში რაც ლეგალურია, იმაზე საუბრის აკრძალვა მოკლებულია ყველანაირ რაციონალურ შინაარს. ილუზია, რომ ამ რეკლამის შეზღუდვით ამ უბედურებას თავიდან ავიცილებთ, არის მცდარი. ეს არის სეზონური საკითხი აქ საზოგადოებამ და არა მთავრობამ და ბიუროკრატებმა, რომელიც როგორც წესი საქმეს აფუჭებენ ხოლმე. საზოგადოების ტვირთი არის, რომ ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანების მიმართ არსებობდეს პროგრამები, არსებობდეს ხარდაჭერის ხელშეწყობის შესაძლებლობები, რომ ეს ადამიანი განთავისუფლდეს ამ დამოკიდებულებას. იმიტომ რომ არის მთელი რიგი საზოგადოების წევრებისა, რომლებიც ამ ფორმით ერთობა. ამის გამო რა უნდა დავივიწყოთ ისინი, ვისაც აქვს ეს პრობლემა, მაგრამ მათი პრობლემის გადაჭერა არ არის თავრობის მიერ რეგულირების დაწესებაში. საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ პრაქტიკულად არ არსებობს ქვეყანა, სადაც ამ ინდუსტრიას ისეთი თავისუფლება აქვს, როგორც საქართველოში. ევროპული ქვეყნების უმრავლესობაში კი ის მკაცრად რეგულირდება. ევროპაში პირველი ადგილზე არის მაკედონია, რომელსაც ერთი კაზინო აქვს 300,000 მოქალაქეზე და საქართველოში ფაქტიურად 100,000 მოქალაქეზე გამოდის ერთი კაზინო. და ვიღაცა მერე გამოვა ჭკვიანი სახით და უნდა დამიწყოს ლაპარაკი იმაზე, რომ ეს ფორმალურია.
რაიგან ან ვის აქვს მაშინ ჩვენზე მაგალი შედეგი ეს გვაჩვენოს რომ ვის უმიზნებთ რომ ვის უნდა დავეციოთ ამ მაჩვენებლად საქართველოსი არსებული ვითარები შეშფოთებულია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტიც. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ 7 წელი გავიდა. არ იქნება გადაჭარბებული იმის თქმა, რომ ამ სფეროს რეგულირებისთვის არაფერი გაკეთებულა. მეტიც, თუ 2012 წელს ამ ინდუსტრიის ბრუნვა 1 მილიარდიც არისო, 2019 წელს ბრუნვა 13 მილიარდს გადააჭარბა. ჩვენ ჩვეულებრივი ბიჭები ვართ, ვინც გუშინ თქვენთან ერთად თამაშობდით და ვინც ეს ყველაფერი ჩვენ თავზე გამოვიარეთ. უბრალოდ ძალა მოვიკრიბეთ და ვეწინააღმდეგებით. დღეს ყველა თითოეული პოლიტიკოსი იქნება თუ არაპოლიტიკოსი იქნება ამ ვიდეო აქციებში უნდა გვიერთდებოდნენ ამ კამპანიაში. უნდა წერდნენ ამ ვიდეო მიმართვას რა არიციან რომ ზიანის მომტანია აზარტული თამაშები.